ტანო ტატანო გულწამ ტანო უცხოდ მაღებო ზილფო კავებო. სექტემბერი დასრულდა, მრავალი ტექსი ახლა გავიარეთ, ხო და ჩვენც გადავხედოთ რა მოხდა ამ თვეში. სანამ დავიწყებთ, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, მე გამიხარდება ძალიან. ხო კი, let's go. Let's go. ახალი iPhone-ები, AirPods-ი, საათები. შვენიერი line-up-ი შემოგთავაზა Apple-მა. საათებზე ცოტა მერე ვილაპარაკებ. ცოტა მერე. თვის შუა რიცხვებს იქ. Qualcomm-მა დაანონსა ახალი ფლაგმანური ჩიპსეტიც, Snapdragon 8 Elite 5. მას პროცესორის წარმოდობა 20%-ით გაუმჯობესებული აქვს, ენერგოეფექტურობა კი 35%-ით. რამდენიმე ტელეფონს უკვე აქვს ეს ჩიპსეტი, მაგალითად Xiaomi-ს ბოლო ფლაგმანს Xiaomi 17 სერიას. დიზაინით ძალიან გავს iPhone 17 Pro სერიას, დიდი კამერის ჭრილითა და თვითონ კამერის განლაგებით. ძალიან cool smartphone. აი ინოვაციური ტექნიკა Meta-სა და Ray-Ban-ის ახალი სათვალეა შუშაში ჩაშენებული ეკრანით. აი კინოებში რომ გინახავთ ვიღაცა მაგარი ჯაშუშის სპეცსათვალეები, აი ეგა. ოღონდ ამას უფრო ყოველდღიურობაში გამოიყენებთ, ფოტოს და ვიდეოს გადაიღებთ, მუსიკას მოусმენთ, Instagram-ს ჩასქროლავთ, მოკლედ გაერთობით ძალიან. ძალიან მაგარი. აბა გამოიცანით, სად შეგიძლიათ შეიძინოთ ასეთი smart ტექნიკა. აი გაცდით. დიახ, ზუმერში. ქვემოთ იქნება ლინკი აღწერაში და დაათვალიერეთ თქვენთვის საინტერესო smart ტექნიკა თქვენი სახლისთვის. მე კი შემდეგ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის. ჭირი ქალხინი აქა.